მოგესალმებით მეგობრებო, ნერო არის დღეს თქვენთან ერთად დაგიბრუნდით ისევ Mobile Legends მორიგი ეპიზოდით. აი ესეთი იქნება დღევანდელი მატჩი, ჩემი მოწინააღმდეგის და ჩემი გუნდები. დღევანდელი მატჩი გადავწყვიტე რომ Granger-ით ვეთამაშა, რადგანაც თითქმის ყველა ლაინზე გამოვცადეთ უკვე ეს გმირი, გარდა Roam-ისა და Gold Lane-ისა, ამიტომაც გადავწყვიტე რომ დღევანდელი მატჩი Granger-ი მეთამაშა Gold Lane-ზე. თითქმის ყოველთვის პირველი განკი ხდება Gold Lane-ისკენ, ამიტომაც ყველაზე ჭკვიანური გადაწყვეტილება ყოველთვის არის ის რომ რაც შეიძლება მეტი დემეიჯი გავუკეთოთ ჩვენს მოწინააღმდეგე Gold Lane-ს, რადგანაც როდესაც ჩვენი ჯანგლერი გადმოვა, უფრო მარტივად შეძლებს მის მოკლა. მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე ყოველთვის რომ გავათამამო, ვაფიქრებინო ის რომ ჩემს მოკლას ახერხებს, ამ შემთხვევაში აქ რო ფრანკო არ ყოფილიყო, ჩემი აზრით უფრო მეტად გათამამდებოდა ის, მაგრამ რადგანაც ფრანკო არის, წინ მაინც არ გამოდის და შესაბამისად შესაძლებელი არის ის რომ ეხა ჯანგლერი რომ მოვა ჩემთან ლაინზე განკის გასაკეთებლად მისი მოკლა გაუჭირდეს. მას შემდეგ რაც მოწინააღმდეგის ტაკმა დაინახა რომ ლაილას წინააღმდეგ ორი კაცი ვიყავით, გადაწყვიტა რომ მის დასაფარებლად მოსულიყო, რის შემდეგაც ლაილამ შეცდომა დაუშვა და ფრანკო მის დახუკა. ამ ყველაფრის შემდეგ ისე მოხდა რომ ლაილამ ფრიკერი გამოიყენა, რის შემდეგაც მას გასაქცევის შანსი აღარ ჰქონდა, როდესაც ჩვენი ჯანგლერი ადგილზე მოვიდა. ასეთ პატარ-პატარა დეტალებს ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე, ზოგჯერ დასაწყისში საკაცად ვთამაშობ ისე, რომ თითქოს თამაში არ ვიცი, რადგანაც მოწინააღმდეგე უფრო თამამდება და ამის შემდეგ განკი უფრო წარმატებული ხდება ხოლმე, როდესაც ჩემ ლაინზე გადმოდიან. early game-ში განსაკუთრებული არაფერი არ ხდება ხოლმე, სანამ განკი არ მოხდება, ან სანამ ჩვენი ტანკი აი ესეთ რაღაც მოქმედებას არ გააკეთებს. შესაბამისად, ყოველთვის უფრო წყნარი თამაში მიდის ხოლმე, როგორც წესი, ან მოწინააღმდეგებს ჩაგრავთ, არ ვაძლევთ მათ კრიფების აღების უფლებას, ან პირიქით ისინი არ გვაძლევენ ჩვენ კრიფების აღების უფლებას და უცდით ჩვენ თიმეითებს, როდის გამოვლიან გააკეთებენ განკს, რის შემდეგაც ჩვენც რა თქმა უნდა ფარმსაც ავიღებს და რაღაცას გავაკეთებ. ჩემი პირადი აზრი არის რომ Gold Lane-ers არ ჭირდება ტანკი რომ სულ მიწებებული იყოს მასზე, ყოველ შემთხვევაში early game-ში, რადგანაც როგორც წესი Gold Lane-eris ფარმის პროცესი საკმაოდ ნელა მიმდინარეობს და რაიმე action-ი, რაიმე ისეთი რომ შესაძლო რისკი იყოს, ყოველთვის ხდება ხოლმე მაშინ, როდესაც რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეები განკს გააკეთებენ, ამიტომაც ყოველთვის ჯობია რომ ჩემი აზრით Roamer-ი ეხმარებოდეს ან Junglers ან Mages განკების გაკეთებაში, რის შემდეგაც რა თქმა უნდა უფრო წარმატებული იქნება ეს განკები და უფრო დიდი შანსი არის იმის რომ მოწინააღმდეგეები დაუჩაგროთ. არა მარტო განკების დროს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ტანკის იქ-ყოფნას, არამედ ლორდის და კუს მოკლის დროსაც, რადგანაც როგორც ხედავთ იმის მიუხედავად რომ ჩვენი ჯანგლერი პროცესში მოკლა, როდესაც კუს კლავდნენ, ჩვენმა Roamer-მა შეძლო ის ყველაფერი რომ კუ მოიკლა შემდეგ და ასევე ლაილაც მიაყოლა ზედ. რა თქმა უნდა, მაშინ როდესაც ხედავთ რომ ჩვენი ლაინზე მყოფი გმირი ჩვენს ლაინზე არ იმყოფება და სადმე სხვაგან არის, ან სხვა ლაინზე მოკვდა, ყოველთვის უნდა ვიხელდოთ ამ დროს დრო და დავფუშოთ ტურენტი, რადგანაც აი ეს შილდი, რომელიც ამ წუთას ტურენტს გააჩნია, საკმაოდ დიდი რაოდენობით გოლს გვაწევს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალიან სწრაფად გავწმინდოთ ჩვენი კრიფები, მოწინააღმდეგის კრიფები მოვკლათ, რადგანაც სანამ ის ჩვენ ლაინამდე მოვა, დიდი არის იმისი ალბათობა, რომ ამ კრიფებს მოკელავს ტურენტი, რის შემდეგაც რა თქმა უნდა ისინი ამ გოლს და ექსპერიენს, რომლებიც მანამდე კრიფებს რომ მიეცათ, ვეღარ აიღებენ. ამ მომენტში ვხედავ რომ Hayabusa მალე განკს აპირებს, ამიტომაც ცოტა უფრო წინ გავიწიე, რადგანაც ვიცოდი რომ ტიგრიალი ან რომელიმე მოწინააღმდეგე განკ გამიკეთებდა, რის შემდეგაც ტიგრიალმა Hayabusa შეუტია და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მისთვის ძალიან ცუდად დამთავრდა. ჩემი აზრით ყველაზე კარგი და მომგებიანი ლეინი Granger-ისთვის არის Gold Lane-ი მაინც, რადგანაც პირველ რიგში იმიტომ რომ აი ესე შეგვიძლია ჩვენს მოწინააღმდეგეებს რომ სიცოცხლე დავაკლოთ Gold Lane-erებს, რადგანაც Gold Lane-erებს უმეტესობას early game-ში არ აქვს სიცოცხლის მომატების უნარი, რაც შემდეგ განკების დროს უფრო მარტივს ხდის მათ მოკვლას. ასევე Gold Lane-ზე ვინაიდან უფრო მეტი ფარმის აღება შეგვიძლია, უფრო დიდი არის იმის შანსი რომ სწრაფად გავიფარმოთ, მოწინააღმდეგეებს გავასწროთ და შემდეგ უფრო მარტივად დავუჩაგროთ ისინი. ზოგადად ისეთი მოთამაშე ვარ, რომელსაც ნერვები არ ეშლება ხოლმე, როდესაც ჩემიანები ცუდად თამაშობენ, ან უბრალოდ მე რაღაცა არ გამომივიდა ისე როგორც უნდა გამომსვლოდა, მაგრამ მაშინ როდესაც ვიცი რომ შემიძლია რაღაცა გავაკეთო, მაგრამ არ გამომდის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თამაში ჭედავს, ყოველთვის ყველაზე მეტად ეგ მაღიზიანებს ხოლმე. ამ შემთხვევაში აქ თუ დავაკვირდებით, ხედავ რომ ფრანკო განკს აპირებს, ამიტომაც მეც მზად ვარ იმისთვის რომ ეს ყველაფერი მივიღო, მოწინააღმდეგე შეუტიო და მოვყო. როგორც ხედავთ, ზუსტად იმ მომენტში ავარდა ჩემი პინგი 200-ზე, როდესაც ლაილასთვის უნდა შემეტია და ის უნდა მომეკლა, კიდევ კარგი რომ ფრანკოს გაულტული ჰქონდა, შესაბამისად ვეღარსად ვეღარ წავიდოდა ფიზიკურად, ამიტომ მისი მოკლა ძალიან მარტივი გახდა, მაგრამ როგორც წესი ამ თამაში ძალიან ხშირად მაქვს ამ ბოლო დროს ეგეთი შემთხვევები, როდესაც მოწინააღმდეგეს უნდა შევუტიო და გადამწყვეტი მომენტი არის, ზუსტად მაგ მომენტში ავარდება ხოლმე ჩემი პინგი 200-ზე, რაც შემთხვევაში ან მოწინააღმდეგის გადარჩენით თავდება, ან ჩემი სიკვდილით, რაც ყველაზე მეტად მიშლის ხოლმე როგორც წესი ნერვებს.
დამიწერეთ აუცილებლად კომენტარებში თქვენს თუ გაქვთ ხოლმე იგივე შემთხვევა, მე როგორც წესი ყველას ვარეპორტებ ხოლმე თამაში, როდესაც ეგეთი რაღაც მემართება, რადგანაც ვიცი რომ არსებობს ჩეთი ამ თამაში, რომელიც მოწინააღმდეგეების პინგს მაშინ როდესაც გიტევენ, მაღლა აგდებს, ანუ უჭედავთ მაშინ როდესაც შენ შემოგიტევენ. ანუ მე რო ეხა ჩეთი მქონდეს, თუ ვინმე ჩემის მიმართულებით სკილის გამოყენებას გადაწყვიტავს, ანუ უბრალოდ ჩემთან ახლოში გაივლის, მათი პინგი უეცრად ავარდება მაღლა, რის შემდეგაც ისე სწორად როგორც უნდა ითამაშოთ, ვეღარ ითამაშებენ. ამ ყველაფრის ცოდნის გამო, თან იმის გამო, რომ ზოგიერთ მატჩში მიჭედავს ეს და ზოგიერთ მატჩში არა, ყოველთვის ვარეპორტებ ხოლმე იმ მოწინააღმდეგეებს, რომელსაც შევამჩნევ, რომ მათთან სიახლოვის დროს მიჭედავს და არა სხვა გამირთან სიახლოვის დროს. მაშინ, როდესაც მოწინააღმდეგეს ერთ ტურენს ავაფეთქებთ, ყოველთვის ჯობია რომ განგზე გადავიდეთ, ესე უფრო დავეხმარებით სხვა ჩვენიანებსაც, რომ მოიგონ თავიანთი ლაინები და შემდეგში მოვიგოთ მთლიანად თამაშიც. როგორც ხედავთ, კიდევ ერთხელ ზუსტად ბრძოლის მომენტში ჩემი პინგი ისევ მაღლა ავარდა და შემდეგ ისევ დაბლა დაეცა. არ ვიცი ამ ყველაფრის მიზეზი რა არის, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ჩემთვის ეს ყველაფერი. ამ ბოლო დროს თუ რაიმე იცით, რა იწვევს ამ ყველაფერს, ან როგორ შეიძლება გამოვასწორო, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და მეც ვიდეოს გავაკეთებ, რომ შემდეგში თქვენსაც თუ იგივე პრობლემა აქვს, ეს ყველაფერი გამოვასწორო. ეს ტანკი ძალიან მომწონს პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან კარგი ჰუკები გააკეთა მთელი თამაშის განმავლობაში და მეორე იმიტომ რომ როგორც ხედავთ მიქსი და ის მივიდოდი რომ მე მომეკლა ის და უფრო მეტი ხარმი ამეხო. კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ არ ვიმყოფები საერთოდ ზედა ლაინთან, სადაც ამ მომენტში teamfight მიმდინარეობს, როგორც ხედავთ, სანამ ზედა ლაინზე ბრძოლა არის, ჩემი გამოძროება თითქმის შეუძლებელი ხდება. ორჩა ზედა ლაინზე ბრძოლა და ჩემო პინგმას დაიწია და ჩემიანები ყველანი მოგდნენ, სავარაუდოდ იმიტომ რომ ზუსტად მაგ მიზეზით, სავარაუდოდ მათაც უჭედავდათ მაგ მომენტში და ამ ყველაფრის გამო ვერ ითამაშეს ისე როგორც საჭირო იყო. მე პირადად ამ ყველაფერს ჩეთებს ვაბრალებ, რადგანაც სხვა მიზეზს ფიზიკურად ვერ ხედავ, რატომ უნდა ჭედავდეს ესე. ტელეფონი როგორც წესი არ მიჭედავს, არც ინტერნეტი, რადგანაც ზუსტად იგივე დროს სხვა მატჩს რო ჩავთავ, ზუსტად ამ მატჩის შემდეგ რა მატჩიც ვითამაშე, რომელსაც ამის შემდეგ ვიდეოს დავდებ აუცილებლად, რადგანაც მაგ მატჩზე გადავედი მითიკზე, შესაბამისად. მითიკზე ასვლის ვიდეო მინდა რომ დამიტვარხსეთ, ამიტომაც დავდებ. იმ ვიდეოში არ მიჭედავს საერთოდ, ამიტომაც ვერანაირ მიზეზს ვერ ხვდები, რატომ შეიძლება ჭედავდეს ზოგიერთ მატჩში და რატომ ზოგიერთში არა. ერთადერთი ახსნა ჩემთვის ამ ყველაფერს აქვს ის, რომ ზოგიერთ მატჩში ვიღაც მოთამაშეები იყენებენ ჩეთებს, რომელიც პინგებს იწვევს, ზოგიერთ მატჩებში კიდევ არა. თუ იცით ამ ყველაფრის ახსნა და მე ვწთები ამ ყველაფერში, როგორც მსჯელობ და რასაც ვამბობ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში თუ რის ბრალი შეიძლება იყოს ეს პინგი, ან რა იწვევს ამ ყველაფერს. მოდი დავუბრუნდეთ ისევ ჩვენს მატჩს, როგორც ხედავთ, ამ გმირს ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს მისი ულტიმეიტით, რომ მოწინააღმდეგეები შეაშინოს და არ მიცეს უფლება მათ, რომ ტურენტი დაიცვან და ჩვენიანებს მიცეს პირიქით უფლება იმისთვის, რომ ტურენტი აიღონ, ააფეთქონ ის და უფრო მარტივად შეძლონ მოწინააღმდეგეების შემდეგ მოკვლაც, რადგანაც როდესაც ჩვენს ულტიმეიტს ვიყენებთ მათზე, მათ სიცოცხლე აგდებათ, რა თქმა უნდა, ან ბაზაზე მიდიან, ან უბრალოდ ფაილში შედარებით უფრო შიშრად ერთვებიან, ან უკანა მხარეს არიან, რის შემდეგაც ჩვენთვის წინა ლაინის მოკლა უფრო მარტივი ხდება. ამ შემთხვევაში, ვინაიდან და რადგანაც თამაშის დასაწყისში ეუდორას სიცოცხლე დავაკელი საკმაოდ ბევრი, ის ამ teamfight-ში არც ყოფილა, ამის გამო ზუსტად ჩემიანებმა უფრო მარტივად შეძლეს მოწინააღმდეგეების მოკლა, რადგანაც ეუდორას გაშეშების სკილი, აი ეს სტანი მეორე სკილი, არც ერთ მათგანს არ მოხვედრიათ და მოწინააღმდეგეების მოკლა უფრო გამომარტივდათ. როდესაც როგას მოგვირდები და ხვდები ხოლმე, რომ ჯერჯერობით teamfight-ები არ მოხდება, ყოველთვის ვამჯობინებ ხოლმე, რომ დავფუშო, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აი ესეთ ბევრი კრიფები გროვდება ხოლმე ჩემი, რადგანაც ამ ბევრი კრიფების წასვლის შემდეგ მოწინააღმდეგის ლაინისკენ ერთ-ერთ ადამიანს მაინც მოუწევს მის დასაცავად წასვლა, ამის გამო კიდე მოწინააღმდეგეები უფრო ცოტა იქნებიან ჩვენთან ბრძოლისას, მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ჩემიანები მოწყდნენ მანამ სანამ ამ ყველაფერს გამოვიყენებდი ჩემს სასარგებლოდ, ამის გამო კიდევ ახლა გვიწევს რომ ცოტა უფრო ფრთხილად ვიბრძოლოთ, რადგანაც ჩვენი გმირების რაოდენობა საგრძნობლად შემცირებული არის, მხოლოდ 2 კაცი ვართ დარჩენილი. ლაილა late game-ში საკმაოდ ბევრს გვაგლებს, როგორც ხედავთ, ამიტომაც ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ შემდეგში.
როდესაც დავინახე, რომ ჰაიაბუსა არგუსს ებრძოდა, ფიზიკურად ვერ ვიფიქრებდი იმას, რომ არგუსი ამ ბრძოლაში თავის ულტს ვერ გამოიყენებდა, ამიტომაც მეც ჩავთვალე, რომ მას ულტი აღარ ექნებოდა და მასთან ახლო ბრძოლა გადავწყვიტე, რის შემდეგაც მოვკვდი, რადგანაც ულტი ისევ ქონდა. თუ არ იცოდით, აი ამ მონაკვეთიდან შეგვიძლია გავიგოთ ჩვენს ტიმეიტებს აქვს თუ არა ულტი, ან წინა ტიმფაიტში გამოიყენეს თუ არა, როგორც ხედავთ, ჰაიაბუსას გამოყენებული აქვს ულტი, ზუსტად იმიტომ, რომ დავინახე, რომ ჰაიაბუსამ ულტი გამოიყენა იმ ტიმფაიტში, უფრო თამამად ჩავერთვი არგუსთან ბრძოლაში, რადგანაც ვერ ჩავთვალე ის, რომ ჰაიაბუსას ულტის შემდეგ არგუსს ულტის გამოყენება არ დაჯირდებოდა. მოწინააღმდეგეები ამასობაში ლორდი მოკლეს, ამიტომაც ჩვენც უნდა დავიცვათ ჩვენი ტურენტები დიდი ქრიფებისგან და ასევე ლორდისგანაც. Laila late game-ში წამასაშიშია, უბრალოდ ნახეთ თითქმის ჩემ ეკრანზეც არ ჩანს და მაინც რამხელა მიიცნა ღემი. Late game-ში ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ რაც შეიძლება ფრთხილად ვითამაშოთ, აი ახლა როგორც ციკლოპი მოკვდა ქვედა ლაინზე, ეგეთი რამ არ უნდა დაუშვათ და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ყველანაირი სიფრთხილე გამოვიჩინოთ, როდესაც მოწინააღმდეგეების წინააღმდეგ ვიბრძვით და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება ისეთი ტიმფაითები წამოვიწყოთ, მხოლოდ სადაც გმირების რაოდენობით ვჯობნივართ. მაგალითად, ამ შემთხვევაში, ვინაიდან მოწინააღმდეგეებს ორი გმირი ყავთ მკვდარი, ბრძოლის დაწყება ასე თუ ისე ჭკვიანური არის, ამიტომაც მეც რა თქმა უნდა მიუყვები ჩემიანებს, ნელ-ნელა წინ მივდივართ და მოწინააღმდეგეებს ვებრძვით. რა თქმა უნდა, ტურენტებს არ უნდა დაგვაუწყდეს ამ შემთხვევაში, მხოლოდ ჩვენა ტურენტი გვაქვს დარჩენილი, თამაში ყველაზე მნიშვნელოვანი ტურენტი, მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეებს ორ ნაწილად ყოფს. როდესაც ჩვენა ტურენტი გვაქვს, შეთვალეთ, რომ მათ მხოლოდ ან მარჯვნიდან შეუძლია ჩვენი შემოტევა, ან მარცხნიდან, თუ აზის აღება სურთ. ეს ფრანკო რომ არა, ეს თამაში კარგად ხნის წაგებული ვექნებოდა ჩემი აზრით, რადგან ძალიან ბევრი ისეთი უკი გაარტყა მოწინააღმდეგეებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხოლმე. ამ მომენტამდე ჩემი ყველაზე საშიში მოწინააღმდეგე იყო ლაილა, ზუსტად ამიტომ რომ ლაილა მოკვდა, ეხლა უფრო თამამად ვიბრძვი, მოწინააღმდეგეების რიგებში შევდივარ და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ისინი მოვკლათ. ამ ჩემმა მომენტალურმა გათამამებამ, ასე რომ თქვა, ყურადღება დამიკარგა ის ფაქტი, რომ არგუსის ზედა ლაინიდან ჩვენი ბაზის აღებას ცდილობს, საერთოდ გამომეპარა, არც კი თამინახავს, ზუსტად აი ამ მომენტში შევარჩინიე, როდესაც არის კლაუდი და რის შემდეგაც რა თქმა უნდა უკან წასვლა და დარეკალება გადავწყვიტე, რადგანაც ბაზა გვაქვს დასაცავი და ბაზა თუ არ დავიცავით, თამაშს დავაკეთებთ. იმის გამო რომ ფანი კინაღა მომკლა და ასევე არგუსმა შეძლო და ჰაიაბუსა მოკლა, ვიცოდი რომ არგუსი მარტო იყო ბაზის წინააღმდეგ, ამიტომაც მაქსიმალურად ვცდილობდი მის გადევნას ბაზიდან. ის ფაქტი რომ ქვედა მხრიდან ქრიფები იყვნენ ბაზაზე შეპარული, საერთოდ გამომეპარა ყურადღებიდან, ის გამოთაც ბაზა დავუკარგეთ და თამაშიც დავაკეთეთ. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო მიუხედავად იმისა, რომ წავაგეთ სამწუხაროდ ეს მატჩი რომ მოგვიგო, გადავდოდით უკვე მითიკზე, მაგრამ აუცილებლად დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, რადგანაც ძალიან საინტერესო ვიდეო არის ჩემი აზრით, რადგანაც ეუდორას, იანის და სეიბერის წინააღმდეგ გვიწევს რომ ვითამაშოთ მარქსმენით.